Niko Berdzianishvili's Institute ma sametsniero kulebit mimartulebit shesrulebuli samushaoebis gamo sakartvelos erovnul metsnierebata akademiis umaglesi shephaseba miigo. Instituti dgheisatvis randomime sametsniero proekts akhortsielebs, mat shoris dagegmili Aჭარის municipalitetebis istoriul arkheologiuri da dialektologiuri shestela. Datsesebulebis tanamshomlebi aseve erovnuli sametsniero grantis dakhmarebit Stambulshi arsebuli kartuli kulturis tsentrebs stavloben. Mklevarebi khval Turkhetshi gaemgzavrebien. Niko Berdzianishvili's Institute 35 მეცნიერ თანამშრომელი ყავს. Გასულ წელს მათ 5 მონოგრაფია და 3 სამეცნიერო კრებული მოამზადეს. Ინსტიტუტმა მიიღო საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის მიერ უმაღლესი შეფასება და ფაქტიურად წარმოადგენთ ის სამეცნიერო-კვლევითი საქმიანობა, რომელიც ჩაატარა უნივერსიტეტმა აი ამ გასული წლის განმავლობაში. სამთვიანი პროცესი მაინც არის ხოლმე ამ ანგარიშების განხილვის და შეფასების. 162 ექსპერტი მუშაობდა საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის, ცნობილი მეცნიერები, აკადემიკოსები, პროფესორები და ჩვენ აი მის შედეგად მივიღეთ უკვე ძალიან სერიოზული დასკვნები, რეცენზიები ჩვენს მიერ წარდგენილ სამეცნიერო ანგარიშზე. Და აი ამ ანგარიში აღმოჩნდა, რომ საერთოდ ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამეცნიერო-კვლევითი მუშაობა შეფასდა დადებითად.